მეთადინეობა 30-2, მეორე ნომრის მერვე ქვენომერი. უნდა ამოვხსნათ განტოლება x + 2 ხარისხად 3 მინუს x-ის ნამრავი 3x + 1 ხარისხად 2 პლუს 2x + 1-ის ნამრავი 4x კვადრატს მინუს 2x + 1 უდრის 42-ს. X + 2 ავიყვანოთ მესამე ხარისხში. გამოვიყვანოთ მესამე ხარისხში ახარისხების ფორმულა. მივიღებთ x კუბს პლუს 6x კვადრატი პლუს 12x პლუს 8. ახლა 3x + 1 ავიყვანოთ კვადრატში. მივიღებთ 9x კვადრატს პლუს 6x პლუს 1. ახლა რაც შეეხება 2x + 1-ის ნამრავს 4x კვადრატს მინუს 2x პლუს 1, ესაა ორი გამოსახულების ჯამის ნამრავი სხვაობის არასრულ კვადრატზე. ესე იგი იქნება ამავე გამოსახულებათა კუბების ჯამი. ესე იგი გვქონდა ა კუბს პლუს ბ კუბის დანაშაული. ესე იგი მივიღებთ 8x კუბს პლუს 1. ამის შემდეგ თუ გავხსნით ფრჩხილებს და შევაერთებთ მსგავს წევრებს, მივიღებთ უმარტივეს სახის განტოლებას და ესაა 11x უდრის 33-ს, საიდანაც მივიღებთ x უდრის 3-ს. განვიხილოთ მეორე ნომრის მეცხრე ქვენომერი. ვიხილავთ განტოლებას. 3x მინუს 1 კვადრატში მინუს 5-ის ნამრავი 2x პლუს 1 კვადრატში პლუს 6x მინუს 3-ის ნამრავი 2x პლუს 1-ზე უდრის x მინუს 1 კვადრატში. პირველ რიგში შევასრულოთ დახარისხება. 3x მინუს 1 კვადრატში იქნება 9x კვადრატს მინუს 6x პლუს 1. 2x პლუს 1 კვადრატში იქნება 4x კვადრატს პლუს 4x პლუს 1. 6x მინუს 3-ის ნამრავი 2x პლუს 1-ზე იქნება 12x კვადრატს პლუს 6x მინუს 6x და მინუს 3. X მინუს 1 კვადრატში იქნება x კვადრატს მინუს 2x პლუს 1 და გადმოვიტანოთ მარცხენა მხარეში. ამის შემდეგ გავხსნათ ფრჩხილი და შევაერთოთ მსგავსი წევრები. საბოლოოდ მივიღებთ მინუს 24x მინუს 8 უდრის 0-ს, საიდანაც საძიებელი ცვლადის მნიშვნელობა იქნება მინუს 1/13. ესე იგი პასუხია x უდრის მინუს 1/13. ახლა განვიხილოთ მეორე ნომრის მეთერთმეტე ქვენომერი. ვიხილავთ განტოლებას 2x კვადრატს პლუს x პლუს 5 კვადრატში მინუს 2-ის ნამრავი x პლუს 7 კვადრატში უდრის 2-ის ნამრავი ფრჩხილებში 3x მინუს 72.5 და პლუს x მინუს 6 კვადრატში. X პლუს 5 ავახარისხოთ კვადრატში, მივიღებთ x კვადრატს პლუს 10x პლუს 25. ასევე x პლუს 7 ავიყვანოთ კვადრატში, მივიღებთ x კვადრატს პლუს 14x პლუს 49. 2-ის ნამრავი 3x მინუს 72.5 გადმოვიტანოთ განტოლების მარჯვენა მხრიდან მარცხენა მხარეში. ასევე მარცხენა მხარეში გადმოვიტანოთ შესაკრები x მინუს 6 კვადრატში. თან ავიყვანოთ კვადრატში. იქნება x კვადრატს მინუს 12x პლუს 36. ახლა თუ გავხსნით ფრჩხილებს და შევაერთებთ მსგავს წევრებს, მივიღებთ უმარტივეს სახის განტოლებას მინუს 12x პლუს 36 უდრის 0-ს, საიდანაც x ცვლადის საძიებელი მნიშვნელობა იქნება 3..